მინდა მიულოცო მთელ საქართველოს, პირველ რიგში ქუთაის, იმერეთს, დამდეგი 2021 წელი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს წელიწად იქნება გაცილებით უფრო უკეთესი ვიდრე 2020. თუნდაც იმიტომ რომ 2020 უარესი უბრალოდ არ შეიძლება რომ იყოს. ყველას ძალიან ცუდია რომ დიდი დანაკარგი ჰქონდა, ძალიან ბევრი მეგობარი ახლობელი ჩვენი თანაქალაქელი გარდაიცვალა, ძალიან ბევრი ექიმი პირველ რიგში და მედდა და სამედიცინო პერსონალი, ვინც მართლა მუხჩა უხრელად ებრძოდა საშინელ სენს. 2021 ყველა პარამეტრით უკეთესი იქნება და ღმერთი ფარავდეს ჩვენს ოჯახებს, ღმერთი ფარავდეს სრულიად საქართველოს. მადლობა.